ხორვატიაში სამაშველო ჯგუფები და ასობით სამხედრო წყალდიდობით დაზარალებულ ადგილებში გაგზავნეს. გასულ დღეებში მოსული უხვი ნალექის შედეგად მდინარეები კალაპოტებიდან გადმოვიდა, რამაც ზოგიერთ დასახლებაში საცხოვრებელი სახლების, გზებისა და საჯარო დაწესებულებების დატბორვა გამოიწვია. წყალდიდობის გამო სასწავლო პროცესი შეჩერდა ქალაქ ობროვაცში. ბოლო ინფორმაციით ასევე შეწყდა ელექტროენერგიის მიწოდება. ჩვენი ყველა ოპერატიული დანაყოფი და ძალა ადგილზე იმყოფება. ჩვენ მზად ვართ ასეთი შემთხვევისთვის. სამუშაოები მთელი ღამის განმავლობაში არ შეჩერებულა. სტიქიის ზონაში დაზარალებული მოსახლეობის დასახმარებლად 300-მდე სამხედრო განლაგდა. საგანგებო სამსახურის წარმომადგენლები იმ ადამიანებსაც ეხმარებიან საკვებით, რომელთაც სახლის დატოვება ვერ მოასწრეს. წყალი მოულოდნელად მოვარდა. მადლობა სუხტი ახალგაზრდებს, რომლებიც დამეხმარნენ. ხორვატიის პრემიერ-მინისტრმა ანდრეი პლენკოვიჩმა განაცხადა, რომ მისი მთავრობა უზრუნველყოფს ყველა საჭირო დაფინანსებასა და დახმარებას. მეტეოროლოგების თქმით, წვიმიანი ამინდი უახლოეს დღეებში ჩენარჩუნდება.